ძალი ძალიან ძიმემაში იმუშავა რეჟიმში საკმაოდ სერიოზული შემოტევები, როდესაც აი ესეთი მდგომარეობა და ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული. საერთოდ ეს ურთულესი ვითარება მსოფლიოში საქართველოში შექმნილი რასაკვირველია, ეს არის გარემოებები, რომელიც სერიოზულად გადაძაბავს ნებისმიერ ადამიანს. დეტალებთან დაკავშირებით თუ კი ქალბატონი ეკა არ ამბობს ამის შესახებ და ამბობს, რომ ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით მექნება განცხადება, ეს თავ შევიკავებდი ჩემი შეხედულების გამოხატვისაგან, თუმცა არაფერი ისეთი არ ხდება. მინისტრები იცვლებიან, მთავრობები იცვლებიან, ნებისმიერი ჩვენთაგანი შეიძლება ნებისმიერ დროს შეიცვალოს. ასე რომ დამატებით მე ამაზე მეტი კომენტარი არ გამაჩნია. ინფორმაცია არ მაქვს, თორე ხო ჩემ ხო ბატონო არა ის ჯერჯი არა კანდიდატურასთან დაკავშირებით რასაკვირველია, როგორ შეიძლება ის ცარიელი იყოს და არავინ არაფერზე არ ფიქრობდეს. რასაკვირველია, დარწმუნებული ვარ, რომ მთავრობის შემადგენლობაში ამ თემაზე არის ლაპარაკი. შემდეგ ალბათ პოლიტსაბჭოც ჩადგება საქმის კურსში ეს უახლოეს დღეებში. როდესაც ქვეყანაში არის ფულის ქვეყნებიღება ამ სიტუაციაში უმიზეზოდ აწამდოდა ჯანდაცვის კონკრეტულად გეტყოდით, რასაკვირველია, არ არის ამაში რა პრობლემა, რა მოხდა, არაფერი ისეთი არ მომხდა. რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, სისტემა მუშაობს. ასე რომ ამ თემასთან დაკავშირებით თუ კი კომენტარი არ გამაჩნია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცას გიმალავთ. ამ ვითარებასთან დაკავშირებით იყო განცხადებები გაკეთებული, მე ვფიქრობ შეიძლება დეტალებზე კიდევ მეტი იყოს ინფორმაცია. შეიძლება ეს უკავშირდებოდეს რაღაც შეუთავსებლობას, შეუთანხმებლობას, გარკვეული პოზიციების, რომელიც გააჩნია მთავრობას, მთავრობის გარკვეულ ნაწილს, მეორე ნაწილს, შესაძლოა. გასაკვირველია, ყველად არაფერი არ ხდება გეთანხმებით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე დეტალები მაქვს. რაღაც რამე სკანდალურად მიმაჩნია და ამასთან დაკავშირებით არ ველაპარაკებით. ნამდვილად არა, თუ რამეს არ ვაკეთებ კომენტარს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სკანდალურობას უსვავ ხაზს. პირიქით, მე მგონია, რომ ნორმალური სიტუაცია. პირბადე გაიგეთ. არა, ამის საფუძველი არ არსებობს, რომ თქვენ თუნდაც თქვენც კი ამის თაობაზე რომ ლაპარაკობთ, ამის არანაირი საფუძველი არ არსებობს. ყველა მუშაობს საკმაოდ საინტერესო გეგმები წარმოადგენს სულ ახლა ხანს. 10 წლიანი გეგმა მართალია, მაგრამ ეს ყოველ წელიწადს იქნება გაწერილი. 22 წელს საკმაოდ საინტერესოა ყველა მიმართულებით, მათ შორის თქვენი დაასახელეთ სამინისტროები. საინტერესო პროექტებია. და პრემიერის გადადგომაზე არის მოდმევად ლაპარაკები. აი პრემიერი უნდა გადადგეს, აი დღეს გადადგება, ხვალ გადადგება. ესეც რასაკვირველია, მე მგონია, რომ არის საპასუხო იმ რეალობისა, რაც მოძრაობის სისტემაში შეიქმნა და რასაკვირველია, გუშინაც რაღაც სასაცილო ჭორები მოვისმინეთ ჩხობის და ფიზიკური დაპირისპირების თაობაზე. ეს ვრცელდება საპასუხოდ იმ რეალობისა, რასაც უყურებთ ჩვენი ოპონენტების რიგებში. შეჯახება სასრთა სხვადასხვაობას, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. თქვი და გავიმეორე, ხაზს უსვა. რომ არაფერი ამაში სარკაზმის არაფერი ის არ არსებობს. რომ ვთქვათ, მელია სხვა პოზიცია აქვს და შეიძლება სააკაშვილი სხვა პოზიცია აქვს, ან ვარშალომიძე სხვა პოზიცია აქვს. ჩვეულებრივი პროცესია, პოლიტიკური პროცესია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც უნდა გადაიძაბოს ნაცმოძრაობა და მთელი თავის ტელერესურსი შეასიოს იმ დეზინფორმაციის გავრცელებას, რომ თითქოს აქეთ მეორე მხარესაც მთავრობა ირყევა, რომ როგორმე ბალანს მიაღწიონ. ეს არ არის.
Da, pirma de gaik, tra tkhov. Aru che ega individualuri sanktsiebi sakhmtsipos mimart, sanktsiebi zogadat sakartvelos mimart ekonomikis destabilizatsia, investitsiebis gzis chaketva, turizmis gzis chaketva, es ari chveulebrevi metodebi, romatsats qoveldghiurat mimartaven, magram erti unda movagono qvelas, ro Charmishelis dokumentze shetakhveba ar shedga, imeto ro otkhma politikulma partiam da ert-ertma dziritadma მისმა ლიდერმა ხელი არ მოაწერეს დოკუმენტს და იმის შემდეგაც რასაც დღეს უყურებთ არის საბოტაჟის ისეთი რეჟიმი რომელიც არცulis შინაარს არს ჩვენი ოპონენტების საქმიანობისა და მომავლის ხედვისა მხოლოდ დესტაბილიზაცია მხოლოდ რევოლუციური პროცესების განვითარება და ძალისმიერი დახსნა საპატიმროდან მიხეილ სააკაშვილს. აი ამის ირგვლივ ტრიალებენ. იქ ხან თავრობის დაშლის თემას შემოაგდებენ, ხან სხვადასხვა სანქციების მოთხოვნას და ასე შემდეგ, რომ მუდმივად დაძაბულობაში ამყოფონ საზოგადოება. მოდი აქედან წავალ ესე რომ მოვატყო. ამ მიმართ და გამიშვათ რა 15 წუთში და ამ მიმართ ხო პიროვნება იყოს განსაზღვრული. ეს ამ შემთხვევაში თქვენ როგორ გესურთ, როგორ თქვენი ძინააღმდეგ გამოსაყენებელი ბერგები თუ ქართული ოცემის ძინააღმდეგ ოპოზიციას უბრალოდ ხო, ქართული ოცემის ძინააღმდეგ უნდა იყოს, მაგრამ აპრიოში ამოადგენებს ხო, რასაკვირველია ახლა ეს მოქარის მოთხოვნა დასავლელი პარტნიორებისგან, ეს ახალი ამბავი არ არის. მე რაც მახსოვს, თქვათ 2013-14 წლიდან, რაც სააკაშვილმა პოსტი დატოვა, შემდეგ რაღაც ცოტა შესვენება ჰქონდა და ამის შემდეგ მუდმივად არის მუშაობა ვაშინგტონში, ბრიუსელში, ევროპის დედაქალაქებში, მუდმივად, რომ როგორმე იქნება ამ სანქციებმა ისე მოარბიოს ქვეყანა, რომ ხალხი ისედაც გაჭირებულ მდგომარეობაში აი ამ რთული ვითარებისგან კიდევ უფრო გადაიძაბოს და იქნებ ნაციონალურმა მოძრაობა ამ შემთხვევაში უპირატესობა მოიპოვა. ეს ახალი თემა არ არის, ეს თემა გრძელდება და მუშაობის გარკვეულ ნაწილს შეადგენს. აბა ამას შეფასება აქვს, ერთი ძალიან ცუდი. ეს საერთოდ პოლიტიკაში არა, ეგეთი ტერმინი არსებობს, უზნეო პოლიტიკა და ეს არის რეალობა, როდესაც ოპონენტები ვერ გერევიან არჩევნების დროს და ფიქრობენ, რომ როგორმე თქვათ ისეთი ვითარება შეუქმნა ქვეყანას, რომ იყოს ისეთი პრობლემების ერთობლიობა შეიკრიბოს, რომელიც საზოგადოებას გააღიზიანებს და მიმართავს მათ გააღიზიანებას არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ქართული ფენომენი არ არის, თუმცა ესეთი უზნეობის ეს ხარისხი მე არ ამგონია, რომ სამე განვითარებულ დემოკრატიებში კიდევ სხვადასხვა ქვეყანას ახასიათებდეს, რომელიმე ქვეყნის პოლიტიკას ახასიათებდეს. რა როცა ეროვნული შედეგება ისე, რომ რაღაცა ისე ფიქსდება, შეიძლება არ იქნება, მაგრამ მოდელი ფიქსდება, აღარ იქნება ორი ესერებული, იმასე რომ ქართული ოცემის წარმოადგენს თავის აღდგენას. ზოგადად ამ იდეათ ეს ქონდა. საერთოდ თავის წარჩილის თემა არ დგას არასდროს ამ გადათ ფისტესრიგიდან 2012-დან მოყოლებული, მაგრამ ადამიანი ვინც თავს აღჭრიდა და ვინც სისხლის გუბეები დააყენა ქვეყანაში წამებით მართა ეს სახელმწიფო, იმან პასუხი უნდა აგოს. ესეთი არ უნდა მოხდეს, თორე ხელისუფლების სრულება არ ნიშნავს ინა ხელისუფლების სასჯელს არანაირად. პიროვნება არ უნდა იყოს, პიროვნებათა ჯგუფი დამნაშავე. და მაგალითად საფრანგეთში ხელისუფლება შეიცვალა და პრემიერ-მინისტრს 5 წელი მიუსაჯეს, მათ შორის ერთი საპატიმროში. მაგრამ დარღვევა და დანაშაული რეალურია, თვალხედულია, მართლაც იყო რაღაც გარკვეული ფინანსების გამოყენება არა დანიშნულების ამებ.
გაცილებით უფრო ნაკლებს ვიდრე სააკაშვილმა გახარჯა. ასე რომ იმიტომ არ არის ეს ოპონენტია. იმიტომ არის რომ რეალური დანაშაული, რეალურ დანაშაულს ჰქონდა ადგილი. დანაშაული არ უნდა ჩაედინო. და გიგი უგულავას ლოგიკა ამ შერიგებასთან დაკავშირებით რასაკვირველია მნიშვნელოვნად ცილდება იმ რეალობას, რაც არსებობს. ესენი არიან ადამიანები, რომელსაც სხვა მართვის სისტემა არ გააჩნიათ და ვერანაირ შერიგებაზე ესენი გულწრფელად ვერ ილაპარაკებენ ვინაიდან. საზოგადოება არის მათ მიმართ დაზაფრული და დამცირებული, საზოგადოების დიდი ნაწილი და არა ჩვენ, მათ პოლიტიკური ოპონენტები. არაფერი, ნუ გამოძიების პერიოდში გეალორდ კიფანიძესაც აქვს თავდაცვის საშუალება, ეს ის სასამართლო არ არის, რასაც გეალორდ კიფანიძის ეობის პერიოდში არსებობდა, სადაც რასაც გინდა იმას გადაწყვეტდი. თავდაცვის საშუალება აქვს და საკმაოდ სერიოზული არგუმენტები გააჩნია ბრალდებასაც და აი ამ მხარეების დაპირისპირებით სასამართლო გამოიყენა შესაბამის გადაწყვეტილებას. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ კიდევ სხვა საქმე არის, რომელზეც გია ლორდ კიფანიძის თემა იხილება სასამართლოში და ესეც სერიოზულ დანაშაულს უკავშირდება. ეს არარეალისტური პასუხების გაცემა, ვინც არ უნდა დასვას, არ არის სწორი. დასაკვირველია, თუ კი დაძაბულობა იყო, ეს დაძაბულობა მაშინაც თქვი და ეხლაც გავემეორებ. და თუნდაც კამათი არ არის, იმიტომ პიროვნებათა შორის დაპირისპირებას არ გამოხატავს. ეს არის კამათი, რომელმაც წეშმარიტება უნდა წარმოშოს გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით. არ არის ეს მარტო ერთი თემა, რაზედაც ჩვენ პოლიტსაბჭოში ვკამათობთ. მაგრამ როდესაც გავდივართ უკვე პოლიტსაბჭოდან, იმ დარბაზიდან, ჩვენ პოზიცია ჩამოყალიბებული გვაქვს და ერთი პოზიცია გვაქვს, იმედი მაქვს, რომ პოლიტსაბჭო ასევე აი ამავე რეჟიმში გააგრძელებს მუშაობას. უფრო მეტი პრობლემა. ესენი კიდე ყველა ოპერატორი. პანდემიის მართვას. კი, აა, ცნობილია ახლა. საერთოდ სახალხო დამცველი ეს, იმიტომ შევარჩიეთ. არა ის ადამიანი, რომელმაც ტაში უნდა დაგიკრას, რომ იყოს კრიტიკული, მაგრამ არის თემები, ადრეც მითქვამს, რომ ძალიან სერიოზული საფუძველი მაქვს, ვიფიქრო, თქვა, ხაზი გაუსვა, რომ არის საკითხები, რომელიც შესაძლოა გარკვეულ პრობლემას აღწერდეს, მაგრამ აღწერის ფორმით, მიწოდების ფორმით, გამოხატავს იმ დამოკიდებულებას ლომჯარიასი, რომელიც მან ერთხელ გამოხატა ფეისბუქში ირაკლი კობახიძის წინააღმდეგ რაღაცა განცხადებების, ასე ვთქვათ, მოწონებით, დალაიქებით, როგორც იტყვიან, და ჩართვა იმ რაღაც ხლიცინში, რომელიც გამოხატავს მის პოლიტიკურ გემოვნებასაც, მის დამოკიდებულებასაც და ჩამოყალიბდა პოლიტიკური პარტია, მისთვის ჩამოყალიბდა როგორც პოლიტიკური ოპონენტი და არა ხელისუფლება, რომელიც უნდა აკრიტიკო. როდესაც არსებობს ბევრი სხვა მომენტი, რაზედაც თვალი დაუხუჭავს და რეაგირება არ გაუკეთებია ქალბატონ ნინო ლონჯარიას. თითეულ თემაზე შეიძლება არგუმენტირებული პასუხის გაცემა და რასაკვირველია, ეს არ წარმოადგენს არაფერს ჩემთვის, მაგალითად, სკანდალურობა იმაშია, რომ ის სახალხო დამცველი პოლიტიკურ პლატფორმაზე დგას. თორე ის, რომ სახალხო დამცველთან პოლემიკაში უნდა იყო და თუნდაც სახელმწიფო ინსპექტორთან, ეს ჩვეულებრივი ამბავია და ამაში ვერაფერს ვერ ხედავ დასაზრას. Thank you.
ვიზე ლაპარაკობთ? საიას. აჰა. Ну, იგივე არა. ხო. Ცი დარღვევები და გადასტუმები თუ იყო სახელმწიფო ვალდებული არ რომ რეაგირება გააკეთოს. გასაკვირველია, აღონ ობიექტური უნდა იყოს შეფასება. Იმიტომ არსებობს კრიტიკული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უნდა აქვეყნებდნენ პროფესიონალურ დასაბუთებულ შენიშვნებს. სამწუხარო არო, ასეთი შენიშვნების დაცვა ჩვენ ხშირად ხედავთ პოლიტიკურად ანგაჟირებულ შეძახილებს, მოძახილებს, ამ შეძახილებზე კიდევ ბანს, რომელიც ნამდვილად არ უკავშირდება იმ მიზანს, რომ სახელმწიფოში უკეთესი მდგომარეობა იყოს ამ თუ იმ მიმართულებით. ეს ფაქტია და რაც შეეხება ცალკეულ დეტალებს, ეხლა არ არის ალბათ ის ფორმატი, სადაც შეიძლება ნებისმიერ საკითხზე პასუხი გაგცეთ. ალბათ იურიდიულ კომიტეტს ცალკე უნდა კითხოთ შრომის დაცვის საკითხებზე, ჯანმრთელობის კომიტეტს ელაპარაკოთ, მაგრამ ფაქტია, რომ ცადა დედამიწაა განსხვავება იმ პერიოდ შორის, როდესაც სადისტური მართველობა იყო საქართველოში და თუნდაც შრომის დაცვის პირობებთან დაკავშირებით შემიძლია უამრავი არგუმენტი მოგიტანოთ იმისა, რომ გაუმჯობესებაზე ლაპარაკი როცა არა აქვს და საგანგებოდ ხაზგასასმელია, რომ გაუმჯობესება ძალიან თვალხილულია, მაშინ შეიძლება საფუძველი მქონდეს, რომ მათ პოლიტიკურ ანგაჟირებულობაზე ვილაპარაკოთ.